საქართველო თურქეთის საზღვარზე სარფში მხოლოდ თურქული დროშა ფრიალებს. ქართული დროშა უკვე რამდენიმე კვირას საზღვარზე აღარ ჩანს. პასუხისმგებელი პირები კომენტარს არ აკეთებენ. ადგილობრივები ამბობენ, რომ თურქეთის დროშასთან ერთად საქართველოს დიდი დროშაც ეკიდა. პოლიცია, რომელიც თურქეთ-საქართველოს საზღვარს იცავს, ამბობს, რომ საქართველოს დროშას მანქანა დაეჯახა. Ахлац ар минахи, ахла логорад. Тради, албатро, вот махрам да, иджа хатам.